იყო და არა იყო რა ის უკეთესი რა იქნებოდა იყო შაშუნგალობელი ქრისტე ჩვენს წარმოებაზე სამთარი დამდგარიყო თაური პალოში აზრულიყო დღეს ციოდათ მაგრამ მაინც მიიპარებოდნენ სამთარი გრძელი ნაკადულიო ხოლოდ ამ ნაცრისფერ გრძელ ნაკადულს მიქი ღამე ყოფდა და ნომრავდა დღეს თვეს წლებს საუკუნეს ისე ეს ნომრების მიხედვით თანმიმდევრული ჩაოლებრივი ზამთრის გამზარული დღე იყო მაგრამ უჩვეული მხოლოდ ის დაძაბული ნერვული ქცევები იყო რომლითაც ძველად დაასარგებლობდნენ აქაური მაცხოვრებლები შესულია დიალოგი 1995 წლის 26 თებერვალს მშობლები ისინი ცხოვრობდნენ თავისთვის და ყველაფერი იყო რიგზე სანამ შენ გამოჩნდებოდი და ასწავლიდი მათ სიტყვას სიყვარული და სიმამა ვინ უნდა აღოს ეხლა ყველაფერი ამისთვის პასუხი ვინ რას გაჩინებულ ხარ და მიყურებ ამ მამა აბრამის ბატკის თვალებით ხო ხო თვითონ ეგეთი ხარ არა მე ამ საქმეს ასე არ დავტოვებ შენი არ მიცნობ ჯერ ვაი ეს რაკელი მომაშორ ეს სარკე ეხლავე მომაშორ ეს მე არავარ არა სად არის შენი თვალები არა ეს მე არავარ არა სად ხარ შენ დამცხობა რომელიც ქალაქში დაითხოვდა მსხვალს თვალები რომელიც ქალაქში ანათებდა ითხოვდა მსხვალს ხმები რომელიც ქალაქში ისმოდა ითხოვდა მსხვალს ფაში ზამთარი იყო გასაფრენი ჩიტებიყვე დიდი ხნის გავთენილები იყვნენ დასარჩენი დიდი ხნის გარჩენილები შესაჭმენი ჩიტები კი დიდი ხნის შეჭმულები იყვნენ ცას და მიწას კი აკავშირებდა თეთრი მსუბუქი ფაფუკი თოვლის ფანტები რომელიც ნელაქინებოდა შავ ანალახებულ მშიერ მიწას და მერე მიწა ჭამდა მას ირგული მოძრა ობიექტებშიც შიში ცხოვრობდა შიში რომელიც არ უშვებდა მათ შიში რომელიც ახალდა ნათელ მსხვერპლს თხოვდა მათ შიში რომელსაც ისინი ატარებდნენ და ათმობდნენ სიყვარულის თბილი გულებით იმიტომ რომ შიშის ძიდა მათ ღალატისთვის და ისინი იბადებოდნენ აგამიდან მოყოლებულების შიშის მონებად მათ არსობდათ მხოლოდ ერთი მათი მამების ნათქვამი შეჩვეული ჭირი ჯობია შეუჩვეულო ხილსო ეს იყო მაშინ, მერე გათენდა, თითქოს შიში არ წופილა არასდროს აქ. მზე გამოვიდა პეპლები, ჩიტები, ყვავილები ისევ ერთად იყვნენ, თითქოს არ წופილან სხვაგან არასდროს და ქალაქში ისევ გაზაფხული იყო, ოღონდ ამ დღეების ნომრები არ მახსოვს და რომელ მხარეს ვიდექი მე. რა გინდა ჩემგან? ნერვული ხმით შემაწყვეტინა სიჩუმიდან ისევ იმან. გამეს დაუფიქრდი და მიუხვდი რაც მალაპარაკებდა ამ დენს. შენ